ჯექსონის ფანი ვარ მე ბავშვობიდან და კომირია ჩემი ასე თქვა. მუნდათ მახსოვს საერთოდ როგორ გავიგე მინიყო ჯექსონი 3 წლის რო ვიყავი დედაც შემა მაჩვენა ინტერნეტში ჯექსონ 5 ჯგუფი და პირველად მაქედან გავიგე ჯექსონის არსებობა 4 წლის ვიყავი მუნოქი როცა ვნახე და ძალიან აი მოეწონა ძალიან რაღაც გაოცებული ვხარდი ხოლმე ჯერ უყურები, ჯერ არ მქონდა იმის, რა ქვია, რომ მეც გამიკეთებინი, იმიტომ რომ ესე მეგონა, რომ საერთოდ ვერ შეძლებდი. თვითონ დამჭირდა, რომ გამიკეთებინა, არა, 6 თვე არა, ცოტა. რაღაცნაირად გამომივიდა, რა ვიცი, არც მე არ ვიცი როგორ გამომივიდა, მაგრამ გამომივიდა. ერთხელ ჩემმა კლასელმა მაჩუკა ეს ბლოკნოტი, აი, შემდეგ ამ ბლოკნოტში დავიწყე ჯექსონზე ინფორმაციის წერა. ამერიკელი მუსიკოსი, მსახიობი და პოპ კერპი. მაიკლ ჯოზეფ ჯექსონი, ინგლისურად მაიკლ ჯექსონი, დაიბადა 29 აგვისტოს 1958 წელს. გარდაიცვალა 25 ივნის 2009 წელს. ესე იგი, რადგან ვიკიპედიაში ეწერა, რადგან ყველაფერს ვიწერდი, მაგრამ ესეც ამოვიწერე. ცოტა გამიჭირდა, მაგრამ აიც. ამოწერა, რომ გარდაცვლილია. მოლომდე მჯერადა და სულ მტკიცებდი, რომ ჯექსონი ცოცხალია, ჯექსონი ცოცხალია და ეხლა ცოტა მჯერა. ბავშვობაში მოცნებობდი, რომ აი ჯექსონის ნაირი ყოფილიყავი და ესეთი პოპულარული და ეხლაც რა თქმა უნდა მინდა, მაგრამ რა ვიცი, რამდენად მოხდება, არ ვიცი. ცართული. გრიგოლ ყიფშიძე. მაგარი ვიკი ხარ. გაგისმენთ გიორგი მენტორო. ყველა
ყველაზე ფული ჯექსონის სიმღერების შესრულებისას არის ის, რაც გააკეთა გრიგოლმა, იმიტომ რომ სხვა არის, როდესაც ჯექსონის სიმღერას რაღაცნაირად ასრულებ, მაგრამ შეუძლებელია თითქმის ჩაიჭირო აი ჯექსონის მუღამი, ჯექსონის რიტმი და გადახვიდე ჯექსონის ტყავში, ეს არის შეუძლებელი და მე პირდაპირ უნდა ვთქვა, წელს ამ კონკურსში რომ არ ყოფილიყო ეს ბავში, რომ არ ყოფილიყო გრიგოლი, ჯექსონის ტური არ გამოცხადდებოდა, იმიტომ რომ ეს ჩვენ ძალიან დიდი ხანია გვინდა გავაკეთოთ, მაგრამ ამას ვერ ვრისკავდით, იმიტომ რომ აი ასეთი ჯექსონის ტყავში გადასვლა კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, არც ერთ კონკურსანც არ გამოსდიოდა, მაგრამ ეს გააკეთა გრიგოლმა, იმიტომ რომ მასში ეს რაღაცნაირად ის თქვა კიდევაც, რომ ბავშვობიდან გაიზარდა ჯექსონის მუსიკაზე და ეს ჩანს, რა თქმა უნდა, შესისხორცებული აქვს მთლიანად. თქვენ ხედავთ, ეს არისო დადგმული, ის ცეკვები, რასაც ეს აკეთებდა პარალელურად, ყველა აქცენტი, აი ეს რიტმი, რომელიც მოდის მისგან, ყველაფერი არის ბუნებრივად თავისი დადგმული, თავისი გაკეთებული იყო ეს ყველაფერი, თვითონ რასაც აკეთებდა, შეუძლებელია, ფენომენალურია ეს ნამდვილად და ჩვენ სპეციალურად გავაკეთეთ, ასე რომ ჩაცმულობაც სტილის შესრულების იყო ჯექსონისეული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაზე რთული ჯექსონის სიმღერის შესრულება არის, რომ გააკეთო ის ჯექსონურად, ჯექსონის ხასიათით. რა თქმა უნდა, ეს არ იყო ასლი ჯექსონის და ეს შეუძლებელია, მაგრამ რაც მთავარია, აქ იყო ჯექსონის მუღამით შესრულებული სიმღერა. გრიგოლის გარდა პირდაპირ უნდა ვთქვა, ეს არავის არ შეუძლია. მთელი 4 წლის განმავლობაში ეს ვერავინ ვერ შეძლო X ფაქტორში, მაგრამ ეს შეძლო გრიგოლმა. ლელა, შენ როგორ შეაფასებ გრიგოლს? არაცთვის მაყურებელი. იცი რა არის? არა, აღარ ვიცი რა ვთქვა. მართლა არ ვიცი რა ვთქვა, იმიტომ რომ არ ვიცი, სადაც არ უნდა წავიდე, ხო, აი სადაც არ უნდა მივიდე, ხო, ყველა ამ პროექტზე საუბრობს. გამორჩეულად უყვართ ეს ბავშვი და მაყურებელს ტყუილად ვერ მოატყუებ. ნამდვილად. არ არსებობს. მაყურებელს ვერ მოატყუებ, თავს ვერ შეაყვარებ ძალით. ყველას უყვარს. არ შეიძლება არ გიყვარდეს ეს ბავშვი, იმიტომ რომ რაღაცა უნივერსალური ნიჭის მქონე ადამიანი არის, ხო, აი არ ვიცი, მართლა აღარი სიტყვები აღარ ყოფნის, არ ვიცი რა ვთქვა. მადლობა. მადლობა ლელა. შენ გენაცვალე. ესეთი მაგარი ბავშვია. გაიცნობს ბოლოს და ბოლოს. დარბაზი არ წნარდება, არ წნარდება დარბაზი. მე მესმის თქვენი მეგობრებო, მაგრამ მენტორებს ვაცადო ცოტა ხანი აზრის გამოთქვა და მერე გავაგზავნოთ წივილ-კივილი. საფო, გისმენთ? აი ზუსტად მართლა რაც თქვა გიორგიმ, რომ მუღამით შეასრულაო, აი ეს რაღაცნაირად სიყვარული მისი მუსიკის, ესე ვთქვათ, გავლენა მასზე იგრძნობა და ამიტომ ძალიან რაღაც მართლა ძალიან ჯექსონურად გააკეთა ყველაფერი. აი ყველაზე უფრო გადმოსცა ალბათ ამ ტურში აი სული, რაც ჭირდება ჯექსონის სიმღერას. ძალიან კარგია, როდესაც ჯექსონ სხვანაირად მღერი, მაგრამ და განსხვავებულად შემოგაკ ჯექსონი და ძალიან კარგია ასევე, უფრო კარგი ალბათ, როდესაც აი ამ სულს გრძნობდა, ამსგავსებდა აი იმ დამოკიდებულებით მღერი ჯექსონს, რაც გააკეთა გრიგოლმა. თავის იმიჯიან წინდებიან ყველაფრიანა. აბსოლუტურად ჯექსონი. ჩვეულებრივი იყო დღეს მისი გამოსვლა. თითებზეც ხო გადაკრული. Ну, აი ყველაფერი იყო სუპერ.